ერთად ანტიტერორისტულ ოპერაციებში ჩვენი წარმომადგენლების მონაწილეობა ავღანეთში ვიყავი 3 წლის წინ გადაღებაზე და ოთხვარსკვლავიან გენერალ კემბელს მთავარი დაცვა ყავდა ქართველების. ეს ძალიან სერიოზული ძალა იყო იქ და სხვათა შორის კადრშიც კი არ მოვახვედრე მე ისინი, იმიტომ რომ ასეთი იყო დირექტივა, ანუ რითი თქმა მინდა პირველი რიგის დაცვას გენერალ კემბელის წარმოადგენდა სწორედ ქართული შენაერთი, ათეული იყო ეს. ანუ ძალიან სერიოზული როლი აქვს, იმიტომ რომ საუკუნეების განმავლობაში ქართველები იყვნენ საუკეთესო მებრძოლები ახლო აღმოსავლეთში. გუბას მოდით ამკითხვაზე მივდივართ თქვენს მიმართ პატივისცემას, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ ბატონ დავით ანალოგიურად მე ვარ ადამიანი, რომელიც ზომაზე მეტად ინფორმირებულია და მე რასაც ვლაპარაკობ გამაგრებულია ინფორმაციებით, როგორც ყველაფერი არ იჭმევა, ისე ყველაფერი არ ითქმევა, მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ დღეს საქართველოს უშიშროება, უსაფრთხოება არ არის მზად ამ გამოწვევებისათვის. მე გეუნებით ადამიანი, რომელსაც 4 წლის განმავლობაში მაღალი პოსტი მეჭირა ხელისუფლებაში, მე მქონდა კონტაქტები ძალიან სერიოზულ სახელმწიფო მოღვაწეებთან ახლო აღმოსავლეთის, მე არაფერს ზედმეტს არ ვამბობ, არაფერს არ ვართულებ, პირიქით ვცდილობ, რომ უფრო გადავიდეთ ლოგიკური აზროვნების მდგომარეობაში. ჩვენ გვჭირდება ძლიერი სპეცსამსახურები, ჩვენ გვჭირდება ინფორმაცია, ჩვენ გვაქვს ამისთვის ძალიან სერიოზული მონაცემები თურქეთში, ირანში, არაბულ სამყაროში, ქურთებში, თქვენ წარმოიდგინეთ. ანუ ქვეყნის ფარგლებს გარეთ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ძალიან სერიოზული პოზიციები გვაქვს ჩვენ ჩრდილოეთ კავკასიაში და ეს მადანი უნდა გამოვიყენოთ. მე დღენიადაგ მქონდა საუბარი ამასთან დაკავშირებით საქართველოს სამ პრემიერ-მინისტრთან, თავის დროზე ბიძინა ივანიშვილთან, თავის დროზე ირაკლი ღარიბაშვილთან, გიორგი კვირიკაშვილთან. მქონდა რაღაც პროექტები, რომელიც ერთჯერადი განვახორციელეთ, ცოტა გავაკეთეთ, ბევრი ვერ გავაკეთეთ, მაგრამ განსახორციელებელია ესა. ჩვენ უნდა გადავიდეთ კარგი გადგებით შეტევაზე. ჩვენ ინფორმაციის მოპოვების უზადო და უსაზღრო რესურსები გვაქვს ახლო აღმოსავლეთში. ისეთი, რომ მარტო საქართველოს კი არა, ჩვენს მოკავშირეებს, სტრატეგიულ მეგობრებს და პარტნიორებს შეიძლება მოემსახუროთ ამ საქმეში. ამიტომ ძვირფასო მეგობრებო, ამიტომ დავასრულებ, უნდა კონდეს იმედი უკეთესის, მაგრამ უნდა ვემზადოთ უარესისათვის. დიდი მადლობა გუბას სანიკიძეს, დავემშვიდობები. რჩება 12 წუთი და ზუსტად 2-2 წუთს შეწყვეტის გარეშე გაძლევთ თითოეულ თქვენგანს. დგას